ახალგაზრდული ლიტერატურული კონკურსი ოქროს პერგამენტი ზუგდიდში კონკურსში სხვადასხვა რეგიონის ახალგაზრდები მონაწილეობდნენ აქედან 20 მათგანი ლაურეატი გახდა გამოვლინდნენ საპრიზო ადგილების მფლობელების პირველი ადგილის გრან-პრისა და ოქროს პერგამენტის მფლობელი ნიკა სერგია გახდა კონკურსი ყოველწლიურად ჩატარდება აღსანიშნავია რომ ყველა ლაურეატი საკონკურსო ნაწარმოები ერთ წიგნად გამოიცა კონკურსის სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო ადმინისტრაციის ინიციატივით უკვე მეორედ ჩატარდა Kannst du mal den Medeas kaufen? ეს კონკურსი არის კიდევ ერთხელ აი გამოვლენა იმ ნიჭიერი ახალგაზრდებისა პოეზია და პროზა ეს არის ჩვენი საფუძველი ჩვენი გენი ჩვენი ნიჭის გამოვლენა და ძალიან დასაფასებელია რომ ახალგაზრდები ესე დიდი ენთუზიაზმი და დიდი სიყვარულით უძღებიან ამ შესასრულ საქმეს რასაც ქართული სიტყვა ქვია მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ჩემი ნაწარმოების კითხველი გახდნენ იყვნენ ისეთ ადამიანები როგორც რომლებიც ისმენ ჟიურიში დღეს მე მინდა მადლობა ვთქვა ამ პოზიციაზე